გამარჯობათ მეგობრებო, ყველას ბედნიერება, სიხარული და კარგი განწყობა. Ჩვენ ახლა ვიმყოფებით მისურში და ძალიან ცუდი ამინდია, ძალიან წვიმა წამოვიდა და გამოცხადებულია ტორნადო. Მაგრამ სანამ თუ მოხდით იმ ამბავში, ხო კარგი, კარგი და მაგამდე ჩვენ მივიდეთ იმ ამბავდე, რასაც ქვია, სახელი უნდა დავარქვათ ჩვენ მეგობარს, რომელიც კარგი აღმოჩნდა. Ეხლა თითქმის 700 მაილი მაქვს უკვე გავლილი. ყველანაირ იმას აკმაყოფილებს, ბილად არის, გემრიელად არის და რას თავარია, ძალიან მომწონს და დარწმუნებული ვარ, დამეგობრდებით და აკად გადალახავთ იმ ამოცანებს, რაც ამ სამი თვის განმავლობაში გექნება. რაც შეეხება სახელს, უკვე ჩემებურად გადავწყვიტე და მოდი დავიძრათ, როც ვარ დავკარხოთ. Განიშლება და ზაში ვილაპარაკო და მე კი გადავწყვიტე რა დავარქვა, მაგრამ ნუ ზაში ვილაპარაკოთ და როგორც ხედავთ მეგობრებო, ამინდი საკმაოდ ცუდია. Там გამოაცხადეს რომ ტორნადოა, წვიმა და არ ვიცი, საინტერესო იქნება თუ მოხდებით, მაგრამ ისთან ერთად მოხდები და იმის სახელი ხო უნდა იცოდე, გამიჭირდება რაღაცა ხო უნდა დაუძახო, ადრე ჯიკოს და ჯიბას ვეძახდით ხოლმე და ნუ ერთ წუთი ბევრი ვარ ვილაპარაკოთ, თუ მოხდით მოხდით ხო კარგი, რაღაც საინტერესო იქნება, თუ არა და მაგამდე სანამ მოხდებით ამ ტორნადოს ამინდის კაპრიზებში, ასე რომ ვთქვათ, ჩვენ უკვე სახელი დავარქვათ ჩვენ მეგობარს, ვისთანაც ერთად სამი თვე უნდა ვიაროთ. ვერეს ყოველსა ყველა დიდი მადლობა მინდა გამოუცხადო, რომ აქტიურობით, სხვადასხვა ვერსიები იყო სახელების, აი მინდა ცოტა წინასწარ გავიხსენო ეს სახელები და ჩემი აზრიც ავთქვა, თუმცა ყველასი აზრი გავითვალისწინე და მინდა ისეთი სახელი დავარქვა ჩვენ მეგობარს, რომ არავინ აწმენი არ დამჩეს. ერთმა მეგობარმა შემოგთავაზა, რომ დაგვერქვა ამანქანისთვის თეთრა, თეთრი რაში, აი ესეთი რომანტიული ფერი იყო, ძალიან ბევრი იყო, ვინაიდან ჯიგო, ჯიმა და ვინაიდან ჯიჯიზე იყო ბევრი სახელები, ბევრმა ჯის გაგრძელება ჯიმი, ჩვენ მაშინაც ვიყო ჯიმი, რაღაც აჯა, ზოგმა ჯიბო თქვა, ზოგმა ჯიბუტი. ისე საინტერესო ჯიბუტი რატოა, რაღაცა განსხვავებულია, ვიცი გვარია, მაგრამ ზოგმა ჯაბა თქვა, ჯაბაო მაგარი იყო, ჯამბულაო, ჯიმშერაო, ასეთი სახელები. შამილა, სურენა, ხასანა, ასეთი სახელები. მე შამილაზე წინა ვიდეოში თქვი, რომ თბილისში ბევრი არ ხო შამილა, ეთქვა შამილი, რომ იქიდან გამომდინარე ძლიერი კაცი იყო, მაგრამ ბავშვობაში ყავდა ერთი ჩვენი უბნელი იყო, შამილა იყო ქურთი, ყველა სუჩხუბი მომდიოდა მაგ ბავშვთა, ყველა მერეოდა, მერე ქურთებმა ხო როგორიცია ერთმანეთი დაჭერა და დამიგდებდნენ ხოლმე, გამაგდებდნენ ხოლმე და ძალიან ცუდად მახსენდება ესა. ეხლა რა თქმა უნდა, შამილო უკვე კაცია და ინტერეს ნახე, ჩავეხუდე კიდევაც, აი ეს ბავშვების ამბავი ძალიან ცუდად მახსოვს და აი მაგაზე მე თავიდანვე ვარ ვიტყვი. ძალიან ბევრი იყო, რა თქმაც უნდა კანფეტკა, მე რა თქმაც გონია კანფეტკა მაინც უფრო მანდილოსანს ან ქალბატონს უნდა მიუძღვნა და ეხლა ეს ამხელა მანქანაა, ცოტა კაცური, ვაჟკაცური მანქანაა, დიდი და ეხლა კანფეტკა რო დაუძახო, მომდი ცოტა არ იქნება კარგი. იყო სახელი ფუფალა, ფუალა, აი ფუფალა ეხლა რაშუაშია, ვერ მივხვდი, გაეტყობა ეხლა ამანქანას ფუფალობის, მაგიც ვერ მივიღე. ფიოლა იყო პოლიტიკოსების სახელი და არქვა შევანაძეო, გუშიო, მუშიმედკე, ნუ ერთ სიტყვით ვიფიქრე და ჯიგრიკა მინდოდა, ჩემი აზრი მქონდა, მაგრამ ჯიგრიკა ზოგმა თქვა, რომ არასერიოზულიაო და რა ვიცი, რა
და ბოლოს და ბოლოს ჩამოყალიბდი და როგორ ვიფიქრე იცი ამერიკაში ვარ ხო და სულ ქართულ სახელებს რო ვარ ხო ეგეთ სახე იმედა აი მაგარი სახელია იმედა მაგრამ მანქანის იმედი როგორ უნდა იყოს ხო იყო ბევრი ობოლა რო დაჩაგრული იყო მაგრამ ის დაჩაგრული დავტოვეთ იქა და ეს მანქანა უკვე ამას არაფერი არ ეწყობა დაჩაგრულობის და ბოლოს ვიფიქრე რა მაინც ახლა ამ ამერიკაში ქართული სახელებით მეთქი თან ვარ ჯობია მეთქი ამიფიქე მოდი ამერიკული სახელი დავარქვათ მეთქი მაინც ამერიკაში დავდივარ და მიჩნეთ სიტუაცია რომ ძალიან ისეთია არბიელო და ეკონომიურად მეთქი ამერიკული იმეს გამოვიხენებ რა მაინც ახლა თავის სამშობლოში რო ივლის ამერიკელი და იქ გადამწყვეტ მომენტებში ამერიკელი ამერიკელ ტერიტორიაზე თავის ტერიტორიაზე უფრო ადვილად გადაწყვიტავს საქმეს. ვიფიქრე და გამახსენდა ერთი ჩემი ბავშვობის სახელი რომ ვიფიქრე. სანამ ამ სახელს ვიტყვი ხა მიხდებით. გამახსენდა ერთი ჩემი ბავშვობის ამბავი და მინდა მოგიყვეთ ეს ჩემი ამბავი. მოწეულა არის ასეთი დასახლება და სოფელი აი ვინც ქუთაისელები არიან იმათ მაიციან. ეს ამ ქუთაისში მიყვარ კლინიკის სადგურია ერთი გზა მიდის სამტრედისკენ მეორე ქუთაისკენ და ასე თქვა საკვანძო სადგურია როწეულა მოკმეთ ესავა და სპორტულ ბანაკში გაგვაგზავნეს სპორტსმენები და იმ როწეულაში იყო პიონერთა ბანაკში რაღაც სპორტსმენებისთვის განკუთვნილი ვარჩიშოპით რა ერთი ჩვენ ნახევარი ვიყავით როგორც მახსოვს ხო და ერთხელაც ველოსიპედი დისკი გამეღუნა და ნუ ვერ ვაკეთებდი და ფაქტიურად ძალიან ვერ ვიულობდი იმიტომ რომ ახლა ველოსიპედი რო გაკეთებდი და კომუნისტები რო შეხვდა ცოტა ისე ძნელი იყო ახალ ველოსიპედს ვერ მოგიტან და ერთი ქალბატონი იყო გამლაგებელი რო დაინახა რომ ნერვიულობდი და აი შვილო იქა ჯონსონა და მიიტანე ქუთაისური აქცენტით მეუნება ჯონსონა მეთქი ვინაა ჯონსონა მეთქი და აი პროცეურას კინიკის სადგურზე იქა სახელოსნოა და მიიქა და იგაიკეთეს იმან ყველაფერი ოქრო ხელი აქვს ვიცი ასე ქუთაისური აქცენტით გადასახლებზე არ შემეშვაროს გზა 55-ზე უნდა გადავიდეთ წარწერები არ ჩანს კარგად და Memphis-ი გვინდა 55 South ხო აი გამოჩნდა თორია არ აღწევთ გზას და მერე წრეები არ დავარტყათ გავედით ახლა 130 მაილი უკვე შეგვიძლია სიარული აღარ მეშინია ხედველობა ჯეჯერობით კარგად არის ყოველ შემთხვევაში მე მგონია აი პრობლემები ჩანს ტორნადოს ღრუბლებია ვითო აა ვიცი რაც არის ეგან ხო და მეორე დღეს ვივედი კინიგის სადგურაზე პატარა ასეთი სახელოსნო ქონდა პატარა ბაქანი იყო და იქ გვერდზე ქონდა სახელოსნო და მივედი ესე ამ სახელოსში შევედი და ასეთი კაცი კლიბით იყო და რაღაცას აკეთებდა ისე ქონდა ეს თავისი როგორ მახსოვს და ეს კაცი მოდა დაკავებული იყო ეს კაცი კლიბით რაღაცებს აკეთებდა და გამარჯობათ ბიზია ჯონსონა ვეძახი მეუნები რა პატარა 14 წლის ბიჭი ვარ ეს კაცი ყურადღებას არ მაქცევს მეორე ჯერ ბიზია ჯონსონა თქვენ ახართ? კაცი ყურადღებას არ მაქცევს. და მე ეტყობა მობეს და მოიხედა ასე გაბრაზებული და ვინა ბიჭო ბიზია შენი მე ჯონსონა კი არა ჯონსონი ვარ ჯონსონი. ჯონსონა კი არა ჯონსონი ვარ მეთქი რა და რა გინდაო და ერთ სიტყვით დანადგარი ქონდა ეს დისკი გამისტორა და ბედნიერი გამომიშვა იქიდან. მე გავიგე, კაცო, რა ჯონსონი, საიდან მოხდა ეს სახელი? მე მივედი უკვე, ვიცი როგორ არის, მე ბავშვთან იმას შორის ურთიერთობა და თურმე გვარი იყო ჯონსონ კუპატაძე. გვარი კარგად მახსოვს. ეს კაცი ამ სახელით ჯონსონა კუპატაძე. ხოდა როგორ მოხდა, კაცო, ეს სახელი ქუთაისში? რა, სად ქუთაისში და სად ჯონსონი? თურმე მეორე მსოფლიო ომის დროს ამ ჯონსონას мама მოხდა თხრეთ. ო და ამერიკელების მხარეს რომ შემოვიდნენ მე გერმანია რომ იმათმა გაანთავისუფლეს და იქით ამ მხარეს ეს
ამის мама ჯონსონას мама ყოფილა ორი წელი იქით ამხარეს ამერიკელებს ხარეს და ვიღაცა ამერიკელი ამერიკელთან დამეგობრებულა დაძმაკაცებულა და იმის გვარი ყოფილა ჯონსონი და იმხელა პატივისა იმ ამერიკელმა ამ ჯონსონას мамას რომ ამის мама რო დაბრუნდა უკვე პროცეურაში და მიტომოებში და შვილი რო შეეძინა იმ ამერიკელი საპატიციონო დაარქვა ჯონსონი. Ესეთი ისტორია იყო და წინა შაშან ვიყავი პროცეურაში მოხვდი მერე ბოლოს და ის სადგურიც უფრო ისე იყო მიგდებული და ის სახელოსნოც ისე იყო ის რაღაცნაირად მიგდებული და მერე გავიკითხე და სადღაც წასულა გარდაცვლილა ეს ჯონსონი, ჯონსონ არა ვიცი. ესეთი ისტორია მაქვს ამ სახელ ჯონსონთან და აქინან გამოდილა მეგობრები მიხვდით რომ მეც აი ჩვენ ამ ჩვენ მანქანას მინდა დავარქვა სახელი ჯონსონი. საქმეზე რომ მივიდეს, არც ერთ მეგობარს არ ვაწყენინებ, ამიტომ ისევ და ისევ მე თვითონ გადავწყვიტე რა დავარქვა ამ მანქანას და რა თქმა უნდა მეგობრებო კომენტარებში ყველას მოუსმინე ვის რა სახელი უნდა და მაგრამ არ მინდა რომ გაწყენინოთ არავის სახელი არავის გავლენით არ დავარქვი სახელი ისევ მე გადავწყვიტე და ჩვენ მანქანას დავარქვათ ჯონსონი. ჯონსონ არავის როგორ გვინდა. ორი შემთხვევაში ჯონსონა უკვე მაგრამ მომწონს. აი ეს რბილად დადის, ისე კარგად დადის. თვითონ გვარიც დამაინტერესა ჯონსონი, ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი გვარია, ლინდენ ჯონსონი იყო ამერიკის პრეზიდენტი. ძალიან დიდი დამსახურება კოსმოსური განვითარებაში დიდი მნიშვნელობა, როგორც 60-იან წლებში იყო ლინდენ ჯონსონი და მერე შეცვალა მგონი. Ну, ასე თუ ისე ჩვენ მანქანას დავარქვით ჯონსონა. გადავიდეთ ამერიკულ სტილზე და იმედია ყველაფერი კარგად იქნება და ყველაფერს კარგად გავართვეთ ას ჯონსონათან ერთად. ჯონსონათი ჯონსონა ესეთი ასე მოუნათლეთ ეს ჩვენი მანქანა. ასე თუ ისე შეიკრა კოლექტივი. გახსოვთ ალბათ მეგობრებო, ეხლა მე თავით თვითონ გენი მონამორჩილი კოლექტივის ანუ ჯგუფის წევრი აგერ კალბატონი მონიკა თვითონ ეს ჩვენი ჯონსონი ჩვენი მანქანა და შირო მიკავია ტელეფონი ან ტელეფონის GPS-ი მარგარიტა 4-ნი ვართ რა ეს 4 ირომნება როგორ მარტო ცოცხალი არსება მე ვარ აი რაცა ვარ 4-ნი შეუდგებით ასე თქვა სამუშაო ვახტა როგორა ქართულად სამუშაო ციკლს იმედია ყველაფერი კარგად გამოვა ამაშობაში ხედავ რომ ამიდიც იცრება ეს იმის ნიშანია რომ საქმე ეს რუბლები იქით გადავიდნენ რაღაც კარგია და იმედია ტორნადოს არ შევეფეთებით. თავარია თუ დამავიწყდა თქვენ მეგობრებო თქვენთან ერთად ხედავთ ხო მარტო ვარქვი და მე თქვენთან ერთად მეგობრებო გადავლახოთ რაღაცები გადავლახოთ ნახოთ საინტერესო ამბები კერჩევებს გავითვალისწინებ და რავით ერთმანეთს მოვეფერო და მოვისიყვარულოთ და გავაცნობიეროთ ბევრი რაღაცა გავიცნოთ და ერთად გადავიაროთ ეს სამი თვე იმედია საინტერესო იქნება და ამ დუხჭირ და ამ დაძაბულ ცხოვრებაში ერთმანეთს გავუადვილებთ ცხოვრებას თქვენთან ერთად მეგობრებო ეს იგი ხუთი ვართ თქვენ მეგობრებო ამ ხელა საზოგადოება მონიკა მარგარიტა და ჯონსონი. ნახოთ. ცოტა გადავირთოთ ხოლმე 15-20-იან, 30-იან ვიდეოებში და ვიხაროთ ცხოვრებით, არა? ეხა პატარა ინფორმაციას მოგაწვდით, სად მივდივართ? ესე იგი, თვირთი ავიღეთ, გახსოვთ ხო? დეტროიტში ავიღეთ და მივდივართ ტეხაში, კერძოდ დასახლება ნაშე. ესე იგი, ყოველთვის სადმე რომ მივდივარ ხოლმე, ყოველთვის ვთქვი ხოლმე იმ ქალაქის ინფორმაცია გავიგო, რომ უფრო საინტერესო იყოს ხოლმე და
ეხლა რო გადავხედე ინფორმაცია რაღაც ცოტა უცნაური გასახლება, ესე იგი ეცერა რომ 3800 მოსახლე ცხოვრობდა ამ დასახლებაში, ეხლა ამჟამად არის 2800 მოსახლე და მე რო ქეკე ინფორმაციები რა ქალაქია, რა არის, რა არის, ვესაც ვერ ნახე YouTube-ში, მაგ ვიკიპედიაში ვეძებ რატოა რა განვითარება აქვს რა. Ну, хоть тут ყველა ქალაქს თავისი ისტორია აქვს და სამი ინფორმაცია ავიღე და სამი ინფორმაცია იყო პოლიციის ინფორმაცია, რომ ვიღაცა იქ მოკლეს, ვიღაცა დააყაჩაღეს. მეთქე კაცო, ისტორიული მომენტი მინდა სულა მაინტერესებს, ეს პოლიცია ვინ დააყაჩაღა და ვინ მოკლა და რა მოკლა და რა მოხდა. ხო, ხა კრიმინალური, მაგრამ სამწუხაროდ ინფორმაცია ვერ ავიღე. Ну, დაჭი ნახა, ჩვენ როგორც ყოველთვის ყველაფერს ვაკეთებთ ნატურაში და ჩვენებურად ნახოთ ახლა რა არის ეს რა დასახლება ეს ნაშე. ახლა უკვე ფაქტობრივად გამოვიარე მიჩიგანი, გამოვიარე ინდიანა შტატი, ილინოისის შტატი, მისური შტატი, მე გავალ არკანზასში და მე გადავალ უკვე ტეხასის შტატში. ეს ქალაქი ნაშე არის იმ ავატხსენებული დალა, დიდი დალასის დიდი ქალაქი, სადაც კენედი მოკლეს, იმ ქალაქი ცოტა 50 მაილით სამხრეთში. და იქ მიგვაქვს ეს ტვირთი. თავითავად ჩვენ ხუთქვით, რომ ჩვენ ეკონომიკური აგენტები ვართ, ალბათ თუ რაღაც ახალი იდეა ვნახეთ. რა საინტერესოა ახლა აქ რო ვიღებდი ამ იმას, რა ქვია, ამ ტვირთს რაღაც თეთრი ასეთი გუკუშელასავით რაღაცა იყო და ხუთებში დაალაგებული და მე რო გადავხედე იმ ნაშეს, რაღაცა საწარმოა და ისთვის ჭირდებათ, ხო უნდა ვიცოდეთ. და ვიცოდე, მე მომავალში ხონდა გამოვიხეროთ, უნდა გამოვიხეროთ. აბა რითვისა ვარ და არა, ამ ხელა კოლექტივი დავდივარ და მარტო ფული შევნახო არ არის, ბევრ რაღაცაც უნდა ვისწავლოთ და ავითვისოთ. ხო მართალი ვარ მეგობრებო, ხო მომხები თამაში? და შორის მე ძალიან დიდი დაკვირვება კი არა, აი მადლობაც მინდა მოგახსენო ჩემო მეგობრებო, იმიტომ რომ შეიძლება მე მაგალითად რო სადღაც რო შევდივარ ხოლმე, რაღაცები არ მიმიქცევია ყურადღება და მე აი ფოლოვერები, ან მომხრეები, ან მეგობრები რო უყურებენ, მე რაღაცას ამჩნევენ, იცი რა, მე გადავხედავ ხომ თუმე მარტო რაღაცა, აი თქვა იქ რაღაცა იდო, ან ვიღაცამ რაღაც რა შემომხედა, ან რაღაცა ტექნიკური რაღაცა, მე ვერ ამჩნევ ხომ, მეტყობა ვიდეოს რო ვიღებ, ან რაღაცას ყურადღებას არ ვაქცევ და მე ძალიან ეს მომწონს ეს მეთოდები, იმიტომ რომ ძალიან ყურადღებით უყურებ, ყურადღებით ითვისებ. ახლა ბუნებრივია, ახლა ზოგი ასეთია, ზოგი ისეთია, ზოგი ყურადღებიანია, ზოგი არაყურადღებიანია და ისე თქმა მინდა, რომ აი ეს ყურადღება და ეს როგორ გითხრათ, აი ძალიან სიამოვნებს და თუ რაღაცა შეამჩნიეთ ისეთი, ერთმანეთს გაუზიაროთ, ერთმანეთს როგორ თქვა, ვანიშნოთ და ბევრი რაღაცა აღმოვაჩინოთ, არა? გაჯობია მაგას. როგორ ამბობენ, ერთი თავი კარგია, მაგრამ ორი თავი უკეთესია და მეორე თავი კიდე უკეთესია. ეს აზრი რო იტრიალებს და რაღაც იმას ნახავ, ამას ნახავ, იმას გამოვიტან, ამას გამოვიტან და მე საპოლო ჩამში ანალიზისა და ფიქრის შემდეგ, კარგ შედეგზე გადის ადამიანი. და აი მეც მაგი მინდა, რაღაცა თუ ვერ შევამჩნიე თქვენ დაკვირვებულებას და თქვენ ყურადღებას, მიაუცილებლად გავითვალისწინე პირიქით, გამიხარდება თუ რაღაცა სასარგებლო და გემრიელი რაღაცა მიპოვეთ და მომავლისთვის გამოვიყენეთ. იქით მეგობრებო, ახლა მე თქვენ დაგემშვიდობებით, სახელი შევარჩიეთ უკვე გუნდი დავკომპლექტით და შეუდგეთ საქმიანობას ეს აკეთი დღო. და რა თქმა უნდა, ბევრი ინფორმაცია და ბევრი დადებითი ემოციები. ჩვენ პატარაელი ვართ, პატარა ხალხი ვართ, ჩვენ თუ ერთმანეთს არ მოვეფერეთ, ერთმანეთს გვერდში არ დაუდეკით, მაშინ არაფერი არ გამოგვი. უნდა დაუდგეთ, ერთმანეთს მოვეფეროთ, მოვესიყვარულოთ და ყველაფერი კარგი. შფოთი შორს ჩვენგან, შფოთი შორს გენა თუ არის შფოთი არეულობა და აიმონობა ყოველთვის უნდა შევეცოთ, დავამშვიდოთ, დავაწყნაროთ და ცუდი გადავიყვანოთ კარში. ხონი ესე ფილოსოფიაში გადავედი, მაგრამ ეს არის ძირითადი არსი. აგათ უფოთ, გემრიელად უფოთ და შეუდგეთ, არა მეგობრებო, შეუდგეთ.